მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. როცა მომავლის შიში გაქვთ, არ გასვენებთ ეს ფიქრები, როგორ იქნება, რანაირად იქნება. იმედი გაქვთ დაკარგული უკვე. რატო შემოკარგო, რატო? სანამ ცოცხალი ადამიანი, სანამ ორი ხელი გაქვთ, სანამ ორი ფეხი გაქვთ, ორი თვალი, ორი ყური, მანამდე არის შანსი. და სამყარო მოგცა ტვინი, აზროვნება, გონება. აი ეს არის მთავარი. ტვინი რისთვის გვაქვს? იმისთვის, რომ გამომნახოთ რაღაცა გზები, საშუალებები, რომ გადავირჩინოთ საკუთარი თავი. არ არსებობს ადამიანი, ვინც მოდის ამ ქვეყნად, რომ მას რაღაცის ნიჭი არ ქონდეს. ზოგს აქვს მუსიკის ნიჭი, ზოგს ხატვის, ზოგს მეტყველების, ზოგს მწერლობის, ზოგს მათემატიკური ნიჭი აქვს. თქვენც აუცილებლად რაღაცის ნიჭი გექნება, აუცილებლად. უნება რაღაცას მოგცემდათ, ან შეიძლება ფიზიკური სილამაზე მოგცათ. გამოიყენეთ ეს შანსები, შემოკარგებო, გამოიყენეთ. ნახოთ აბა, როცა მომავლის შიში გაქვთ, როგორ ხედავს თქვენს მომავალს ტარო. შევხედოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია მიიღოთ დღეს, აი ეხლა, ტაროდან. როცა მომავლის შიში გაქვთ, ორი არკანი მოვიდა. ორი არკანი და ნახეთ, თქვენ ამოხედით როგორც იმპერატრიცა, მაგრამ გაჩერებულია, შენელებულია და მომავალს უყურებთ, მართლაც უმოქმედოთ, აი ფარხმალ დაღრილი მომავლის იმედით, მაგრამ უმოქმედოთ, არიცით როგორ მოიქცეთ. იმპერატრიცა ხართ თქვენ, ძალაუფლება გაქვთ რაღაც, რაც მოქმედებაში უნდა მოიყვანოთ გესმით, მოქმედებაში. თქვენი მფარველი პლანეტა ვენერა იცავთ, და არა მარტო ვენერა, ციფრი სამიანი, რომელიც არის ახალი რაღაც პერიოდი, როცა ახალი უნდა დაიწყოს ადამიანმა, ცვლილებების პერიოდი. აქ ჩანს, ნახეთ, რამხელა რაღაც, აი ბევრნაირი, მრავალფეროვანი, მრავალმხრივი რაღაც სიტუაციები ჩანს, რომელსაც ჭირდება განვითარება, გაცოცხლება, რეაბილიტაცია, თუ გინდათ რეანიმაცია, რაც გინდათ ის დაარქვით. გაცოცხლება, თქვენ შეგიძლიათ ამოქმედოთ რაღაცა, რაღაც ნიჭი გამოიყენოთ, აი რაღაცა წამოიწყოთ, შეგიძლიათ ეს. ეს შეგიძლიათ და ყველაფერი გამოგივათ კარგად, იმიტომ რომ თქვენ ხართ იმპერატრიცა. თქვენ ეს შეგიძლიათ, თქვენს ხელთ არის ეს ძალა, ძალაუფლება. აბა ვნახოთ, როგორ გამოიყენებთ ამ სიტუაციას, ამ თქვენ შესაძლებლობებს. ქალბატონი, რომელიც არის მიმზიდველი, შარმიანი, ნახოთ აბა, რატომ არის ასეთი დათრგუნული, რატომ არის ასეთი შეშინებული და რატომ არის ასეთი მომავლის შიშით, მომავალს რატო უყურებს ასე შიშით, ნახოთ, შევხედოთ. რატო უყურებს ასე შიშით? აჰა, გასაგებია. რატო უყურებს ასე შიშით? თქვენ ცხოვრებაში იყო მამაკაცი, რომელმაც დაგა კომპლექსად ფსიქოლოგიური ზეგავლენა მოახდინა თქვენზე. ფსიქოლოგიური ზეგავლენა. როგორც იმ ფილმში რომ არის, ვიღაცას გუგულების ბუდემ გადაუფრინაო. ამ პიროვნებამ შეძლო, რომ თქვენი ფსიქიკა შეეცვალა, დაეთრგუნეთ. გესმით? დაეთრგუნეთ. ეს ტიპიური ენერგოვამპირი პიროვნება. დესტრუქციული ძალების, როგორ გითხრათ, მან მოახერხა, რომ თქვენი აი ეს ენერგეტიკული ველი, ასე ვთქვათ, დაერღვია გესმით, აი რაღაცნაირად ნეგატიურად, ნეგატიური ზეგავლენა მოეხდინა. ნეგატიური, აი დესტრუქციული ძალა, თავიდან ბოლომდე ეს პიროვნება არის დესტრუქციული ძალა მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში. ვნახოთ აბა, ეხლა თუ არის, ეხლა ამჯერად ამ ეტაპზე, ამ ეტაპზე, ნუ პრინციპში ამ ეტაპზე გამოჩნდა ეს პიროვნება და თქვენ ჩახართ ასეთნაირად, იმიტომ დათრგუნული.
აბა როგორ ხედავთ თქვენ თავისუფალს, როგორც აი ასე თავისუფალი ადამიანი ამ პიროვნებისგან, როგორ ხედავთ განთავისუფლებას? აბა ნახოთ. განთავისუფლებული, კი ბატონო. ვიღაცა გეხმარებათ, რომ აი ამ კონფლიქტის ზონიდან გაგიყვანოთ. ვიღაცა, შეიძლება ეს მესამე პიროვნება ერთვება, მესამე პიროვნება ერთვება სავარაუდოდ და გაყავხართ თქვენ ამ აი ამ ზონიდან. და ნახოთ შემდეგ რა ხდება. ნახოთ შემდეგ რა ხდება თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი ეს პიროვნება ასე ადვილად თავს არ დაგანებებთ, ის მაინც განაგრძობს ენერგიების წართმევას, იმიტომ რომ ტიპიური ენერგო ვამპირია და ამასთან დაკავშირებით საბოლოოდ მიიღებთ რაღაც ისეთ ემოციური გარღვევა, სადაც თქვენ დარწმუნდებით, რომ ეს პიროვნება არ არის თქვენთვის და რომ არსებობს კიდევ მესამე, რომელთანაც ესე იგი თქვენ შორის, თქვენსა და აი ამ დესტრუქციულ ძალას შორის არსებობს კიდევ მესამე პიროვნება და ფარდა ეხდება მის ღალატს თქვენს მიმართ. Ну, ეხლა უკვე დამშვიდდებით უფრო მეტად, იმიტომ რომ გამოირკვევა ეს ყველაფერი, თურმე ამიტომ ყოფილა ეს პიროვნება თქვენს მიმართ აი ასე. და მოდით ნახოთ ეხლა პირადად თქვენ რა გელოდებათ, აბა ნახოთ. იცით, ეს არის ზოგადი გაშლა, საერთო საჯარო გაშლა და გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ზუსტად სიტყვასიტყვით რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. ნახოთ თქვენი მომავალი, როგორ ხედავს თქვენს მომავალს, როგორ ხედავს, ნახოთ აბა. თქვენს მომავალს ფორტუნა, ამოვიდა ფორტუნა, ბედის ბორბალი. ნახეთ რა კარგი არგანები ამოვიდა თქვენკენ. თქვენ მოგმართავთ, ვინც შიშით ხართ მომავლის მიმართ განწყობილი. ნახეთ თქვენთვის ბედნიერება მოდის, მოიჩქარის თქვენთვის ბედნიერება. ნახოთ აბა შემდეგ. თქვენთვის მოიჩქარის ბედნიერება, რა მნიშვნელობა აქვს ამას, როგორი ბედნიერება იქნება. თქვენ კი გაიხარებთ და სამყარო თქვენ გიგზავნით რაღაც დიდ ბედნიერებას. ასე რომ აი თქვენი დაკვირვება, თქვენი დეპრესია, თქვენი სტრესი, ყველაფერი გადის. ძალა ერთმევა, ძალა ამ დეპრესიას, ძალას კარგავს. თქვენ უკვე ესე იგი საერთოდ წარსულში გაუშვებთ აი ამ თქვენს აი ამ ძველ ამ ურთიერთობას, რომელიც სტრესში გაგდებდათ და ზოგადად ამ პიროვნებას, რომელიც იყო ენერგო ვამპირი თქვენ ცხოვრებაში, ტიპიური ენერგო ვამპირი. და თქვენ ცხოვრებაში მოდის რაღაც ძალიან ისეთი პერიოდი, ახალი ციკლი, ახალი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში, რაც დაკავშირებულია დიდ სიხარულთან, დიდ ბედნიერებასთან. გაიღიმეთ, თქვენ შიშის საფუძველი არ გაქვთ. ყველაფერი ავა წარსულში, ყველაფერი ცუდი მიდის წარსულში. ნახეთ რა არკანები ამოდის თქვენთვის. შეხედეთ. მე არ ვიცი ხო ამაზე მეტი რაღა უნდა ვთქვა. რაღა უნდა გავაგრძელო ამაზე მეტი. 1, 2, 3 ბედნიერი არკანები, 4 შედგა პროგრამა თქვენთვის. შედგა პროგრამა თქვენთვის, შემოკარგებო, ნახეთ. დასკრინეთ, შეინახეთ. შიშები გაუშვით თქვენი გულიდან. განეწყვეთ სიყვარულით, რწმენით, იმედით მომავლის მიმართ. სამყარო გიმზადებთ საჩუქარს თქვენ. მოიწმინდეთ თვალები ცრემლით. ცრემლისაგან გაინთავისუფლეთ თვალები. არაფერი არ აქვს თქვენ სატირალი. ყველაფერი წარსულში დატოვეთ, მიატოვეთ. და აი ნახეთ, შეინახეთ ეს პროგრამა, ეს არის თქვენი, თუნდაც არ შეინახოთ, ეს თქვენია.
ვიზედაც რეზონირდა ის, რაც ვთქვი. პიროვნება, რომელიც თქვენ ცხოვრებაში არის, რომელიც გამწარგთ, რომელიც განერვიულებთ, ის მიდის თქვენგან. ჩანს ვიღაცა სხვა პიროვნება, რომელიც გაგიყვანთ ამ პიროვნებისაგან. სამშვიდობოზე გაგიყვანთ, სამშვიდობოზე. და იმ სამშვიდობოზე კი ჩანს ეს. წარმატება, სიხარული, ბედნიერება. არ არის გამორიცხული, რომ შვილიც ჩანდეს აქ, შვილის ყოლა, გამრავლება. არ არის გამორიცხული, რომ იყოს ესეც. ესეც განიხილება ამ არგანებით. ფორტუნა, ბედის ბორბალი, რომელიც სათქვენოდ ტრიალებს. წაღმა თქვენთვის, ნახეთ რა მხელა ფინანსური გამართლება. ეს შეიძლება იყოს ფინანსებიც, შეიძლება იყოს დიდი სიხარული, რომელიც იწყება თქვენ ცხოვრებაში. აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის. და თუ გინდათ გავაგრძელოთ, კიდევ შევეკითხოთ. თქვენს ახლო მომავალს როგორ ხედავს? თქვენს ახლო მომავალს როგორ ხედავს? კიდევ რო უფრო მეტად დაგამშვიდოთ. მოდით სხვა ფორმულირებით დავსვათ. როგორ ხედავთ თქვენ ტარო, აი სამშვიდობოს, როგორც ასეთი სამშვიდობოს გასულს, სამშვიდობოზე გასულს როგორ ხედავთ თქვენ ტარო? აბა ნახოთ. ამას შეხედეთ. სამშვიდობოზე გასულს ხედავთ ასე. თქვენ ცხოვრებაში ჩანს სხვა ადამიანი. შეიძლება უკვე არის ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში. სიყვარულით დგას თქვენს გვერდით. ყველაფერი кошмарული. ყველაფერი кошмари, აი ეს царсули, რჩება царсулში, царсулის ფიქრები და ბედნიერება და ყველაფერი კარგი არის მომავალში. აი ნახეთ, რვიანის კვერთხები, მოვარდნა, ბედნიერების მოვარდნა. ბედნიერების მოვარდნა. თქვენ ხედავთ როგორც დედოფალს მომავალში ტარო. აი მაგიური დედოფალი რაღაც, აი ესეთი ტაროში არის ესეთი არკანი, ეს არის კვერთხების დედოფალი. ეს არის გაძლიერებული. თქვენ უკვე გაძლიერდებით, იცით, აი ამ განსაცდელით. განსაცდელი საერთოდ აძლიერებს ადამიანს. აძლიერებს მას, მატებს ჭკუას, გონებას, სიბრძნეს, სულის სიმტკიცეს და ნებისყოფას. თქვენ ჩანხართ აი ესე გაძლიერებული. მოკლედ, აი ამ გაშლაში ჩანს პიროვნების ინფორმაცია, ვინც გადაიტანა სულიერი ტკივილი, ან შეიძლება ეხლაც იმყოფებოდეს აი ამ სიტუაციაში. შეიძლება ეხლაც. და მინდა ვუთხრა ამ ადამიანებს, რომ არ გინდათ ეს შიში, შიშით ნუდგახართ მომავლის მიმართ, პირიქით, პოზიტიურად განეწყვეთ, იმიტომ რომ თქვენთვის მოდის მშვენიერი ინფორმაცია, მშვენიერი ამბავი, მშვენიერი დღეები, ბედნიერი დღეები გიახოვდებათ თქვენ. ბედნიერი დღეები. და აი ეს არკანები მე თქვენ გაჩვენეთ. იმედია რომ მოასწარეთ, დასკრინეთ, თუ არა და გადაახვიეთ ვიდეო თავიდან და ასეთნაირად. აი შეგიძლიათ კიდევ აი ეს არკანებიც დასკრინოთ და შეინახოთ აი ეს ახალი სიახლე თქვენ ცხოვრებაში, სიყვარული, რომანტიულობა და გაძლიერებული თქვენ, როგორც დედოფალი. აი ისე. ესეც შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და კარგად ყოფნას. პოზიტიურად რომ შეხედავთ მომავალს, ასეთივე იქნება თქვენი მომავალი. თუ შიშით შეხედავთ, მაშინ ხო ხედავთ შიში საერთოდ კეტავს გზებს. ეხლა ვინცმე შემხედა, ვინცმე მომისმინა, ხო? აი იმათვის უფრო მეტი შანსია რომ გაიხსნას ეს გზები წარმატებისკენ, ვიდრე მათ, ვინც შიშით დგას და ასე აგრძელებს ყოფნას ამ შიშით და უნდობლობით და რწმენის გარეშე. გაიღიმეთ, ცრემლებისგან მოიმშრალეთ თვალები, გაიმშრალეთ თვალები და პოზიტიურად განეწყვეთ. გაიღიმეთ, ყველაფერი კარგად იქნება. ის ადამიანები, ვინც აქამდე გამწარებდნენ, ვინც აქამდე მოქმედებდნენ როგორც ენერგოვამპირები, აი ესე ვინც ენერგიას გართმევდნენ, გაუშვით წარსულში. ნუ იტანჯავთ თავს. ნუ.
შემოგარგებო აი ასეთი ო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. მოიწონეთ ვიდეო და ლაიქეთ, მადლიერება გამოხატეთ, ეს არის აუცილებელი ტაროს მიმართ, ჩემთვისაც მოტივაციას მომატებს და ტაროს არხისთვისაც, მისი წარმატებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ დასვავთ შეკითხვებს, დაასახელებთ თემას, რაზედაც უნდა ვისაუბროთ და ტაროსთან მიიღებთ ინფორმაციას. ასე მუშაობს ტარო ყოველდღიურ ცხოვრებაში. სინამდვილეში ყველაფერზე პასუხი გვაქვს უკვე ჩვენ, მაგრამ ვინაიდან ჩვენი ქვეცნობიერი არ არის ისე აქტიურად, გესმით, ისე აქტიურად არ ვერ აღვიქვამთ ჩვენი ქვეცნობიერისგან, აი ამ რაღაც კარნახს, რაღაც მინიშნებებს ვერ ვფუძნობთ, ამიტომ ტაროს ვიშველიებთ ხოლმე. თქვენი შეკითხვები და ტაროს პასუხები. თქვენ ამ პასუხებით, ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერი დღეები ქონოდეთ და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.